Marine Le Pen-ი ევროპული ერების კავშირის დაფუძნების ინიციატივით გამოდის. ამის შესახებ საფრანგეთის ეროვნული გაერთიანების ლიდერმა 2019 წლის ევროპარლამენტის არჩევნებისათვის პარტიის პროგრამის წარდგენისას განაცხადა. პოლიტიკოსის აზრით, ახალმა ორგანიზაციამ ევროკავშირი უნდა ჩაანაცვლოს. ევროკავშირი ევროპა არ არის, ეს იდეოლოგიური კონსტრუქცია, ინსტიტუტი, რომელსაც ანონიმური ხელისუფლება მართავს. ევროკავშირი არ იცავს ევროპას, არამედ ანადგურებს ევროპულ იდეას, განაცხადა პოლიტიკოსმა. ევროპარლამენტში არჩევნები 2019 წლის 23-26 მაისს ჩატარდება.